ფერწერა არის ფერის აღქმა და მისი გადმოცემა. ხშირად ეს ჩემთვისაც ძნელია ძალიან. მე ძალიან ბევრს უი ეს არა, მეორე დილის რომ ხედავ რა ეს რა გამიკეთებია ის სიახშირი. ვერ ავიღე იმ ყველთა ცისაფერს და ლურჯის ფერს ვერ ავიღე ეს ფერი. ე ამაზე მიწვალე ძალიან ბევრი. ერთულია. ის რასაც ვიყურებ მოდა ჩვენ ეხსერებაში, იმის გამოხდა ძალიან ძნელია და სანამ არ მიაღწე მანამდე უნდა ის დადუღდე და მერე გამოვა. ან არ გამოვა. რაცა მონდა აღზრას ან მონაყოლმა ან ნანახმა ან წაკითხულმა ან სიზმარმა სიზმარიც არის კი ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა ბევრჯერ მინახავ სიზმარის ეს რომ იმ წუთში განგვიძებია და გამიკეთებია ეს კი ლიტერატურის მუზეუმი მასპინძლობს ფარსადან მინაშვილის ფერწერის გამოფენას. სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა თემატიკის ნახატები არის წარმოდგენილი. მიხვდეთ იმისა, რომ ამ ნამუშევრების უმრავლესობა სწორედ საზღვარგარეთ ყოფნის დროს არის შექმნილი. თემატიკა, მოტივები არის სრულიად ქართული, ქართული ეპოსისგან, შეიძლება თანამედროვეობისგანაც კი და ეს ძალიან მრავალფეროვნად არის წარმოდგენილი. ეს ორი სურათი დიპტიხი ეძღვნება რუსთაველის დაბრუნებას. რუსთაველის საფლავიც არ არსებობს, სად არის დაკრძალული, სად იყო, როგორი იყო მისი ბოლო ცხოვრების პერიოდი, განუშიფრავი იყო, მაგრამ გამოქვეყნდა შემდეგ მასალები და შემდეგ მომიხდა მე იერუსალიმში ჩასვლა. იქვე ველაპარაკე სამღვდელოებას, რომ არსი თუ რა აქ აღაპის წიგნი, კი არის, იქვე მითხრეს, რომ რუსთაველი აქ არ ყოფილა. საერთოდ აღარ ყოფილა. ცნობილი არის ჩვენს მასალებში გამოქვეყნდა, რომ იქ ბერად აღიკვეცა რუსთაველი და იქ არის დამარხული იერუსალიმში. ეს არ არის სწორი. აი ამან აღზრა ეს ყველაფერი. აი აქედან აღზრა ეს იდეა. თავად ჩემთვის იყო, რომ რუსთაველი იქ არ არის. რუსთაველი საქართველოში. ეს ლეგენდა იქნას მოხსნილი, რომ მე ის მქონდა ამაში ესე იგი ჩაფიქრებული, რომ აი რუსთაველი მოდის, შემოვიდა უკვე. და მოაქვს თავის ფესტივალს, აი მეორე ისა. ბატონმა ფარსადან მინაშვილმა განათლება მიიღო თბილისში, სამხატვრო აკადემია აქვს დამთავრებული, რის შემდეგაც ის უცხოეთში გადავიდა საცხოვრებლად და სამუშაოდ. და აი მოსკოვში მან უკვე ფერწერასთან ერთად ძალიან აქტიურად დაიწყო არქიტექტურაზე მუშაობა, აქვს ძალიან ბევრი საინტერესო არქიტექტურული პროექტი, ასევე მოხატული აქვს რამდენიმე გალერეა და მუზეუმი, მისი ნამუშევრებიც ინახება ძალიან მნიშვნელოვან სახელოვან მუზეუმებში, როგორც ექსპონატები. და სულ რამდენიმე ხნის წინ, ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ის საქართველოში და ჩამოიტანა ეს უცხოეთში შექმნილი არაჩვეულებრივი მრავალფეროვანი, მრავალფერი კოლექცია. აქ ნევის ისა მდინარე ნეოგადის არ გადიცით და თან პატარა ეს არის და ხიჟინად გას პეტრე პირველის. ექვსი საათია უკვე და არ ღამდება გია ისე როგორც თეთრი ღამეა. გავათენე დილამდე და თან რაღაცა ესკიზებს აკეთებდი. მოდიან ახალგაზრდები, ნუ წვილი, რა თქმა უნდა, ჩდებიან, ზოგი ელერსებიან ერთმანეთს, ზოგი უხსნის რაღაცას და დილით გათენდა და წამოვედი ჩემს სახლში. და მე რა კარგი იქნება ესეთი რაღაცა და გავაკეთე ეს. აი ეს. ეს ამ განწყობილება, რომელიც იქ შეიქმნება საღამოს და მესია მომნა იმან, მომცა ეს ბიზგი. ეს მოდის შინაგან განწყობილების ზეგავლენის შემდეგ, რომ რაღაცა ძალიან გსურს, რომ გამოხატო, ეს გააკეთო. ამაზე შემდეგ ფიქრობ ძალიან ბევრს, აი ამ თემაზე, რაღაცა აღაზრა შენში ეს თემა. ფიქრობ ამაზე და ეძებ დამამტკიცებელ საბუთებს. როგორ იქნება ეს, როგორ შეამკო ეს იდეა, როგორ განავითარო ეს და ეძებ ცენტრალურ ფიგურას. ცენტრალურ ფიგურას ვნახა, მე აეწყობა იმაზე ყველაფერი და აი მე ეწყობა ყველაფერს, ფერის, კომპოზიციაც. გამფეს ნახვა მსურველებს შეუძლიათ
15 მარტის ჩათვლით, ანუ პარასკევის ჩათვლით, გარდა კვირსა და ორშაბათისა, როცა მუზეუმი როგორც წესი ისვენებს ხოლმე. Თვითონ დათვალიერება არის უფასო, გამოფენა არის ღია, ასე რომ გელით ყველას მათთვის შეიძლება ვიღაცებისთვის უცნობი, ვიღაცებისთვის ძალიან ნაცნობი მხატვრის კოლექციის გამოფენაზე. Ნახველები მობრძანდებიან, ბატონი ფარსადანიც აქ არის ხოლმე და შეუძლიათ გაისაუბრონ უფრო ვრცლად. ის განწყობილებები, რომელიცაც მე მივიღებ საქართველოში, იმის გაკეთება. ძნელია იმის თქვა, რას გავაკეთებ. რაც მომეწონება, რაც გამოიწვევს ჩემში აღელვებას.